სახალხო დამცველის და არასამთავრობო ორგანიზაციების საყვედური ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურს. უჩანანუაშვილის შეფასებით საქმეში სერიოზული პროცედურული დარღვევებია. ფინანსთა მინისტრი მერის თანამშრომლების დაკავებას ეხმაურება და აცხადებს, რომ მიუხედავად საქართველოში ნატოს დელეგაციის ისტორიული ვიზიტისა, კანონი შვებულებაში ვერ გავა. რა მოხდა 27 ივნისს და რა პასუხი აქვს უფლებადამცველების კრიტიკაზე? თავარ კითხვას საგამოძიებო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ირაკლი შოთაძე გადაცემის მეორე ნაწილში უპასუხებს. ამავე თემაზე დისკუსიის მონაწილეები გედევან ფოფხაძე, მამუკა კაციტაძე და დიმიტრი ლოხჩიფანიძე იქნებიან. მანამდე სოციალური მომსახურების სააგენტოს დირექტორი ნოე კინქლაძე გადაცემაში მთავარი კითხვა. ნოე კინქლაძე უპასუხებს მთავარ კითხვას საგამომშვიდობისა ბატონო ნოე. საგამომშვიდობისა, მადლობთ მოწვევისთვის. ბუნებრივია ჩვენი საუბრის თემა არის საყოველთაო დაზღვევის მეორე ეტაპი, რომელიც დაიწყო დღეს და მოსახლეობისთვის ყველაზე საინტერესო ის არის ალბათ კონკრეტულად რას გულისხმობს ეს მეორე ეტაპი, რომელიც დღეიდან არის უკვე ძალაში. დღეიდან ძალაში შევიდა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მეორე ეტაპი, რომელიც გულისხმობს იმ პროგრამის გაგრძელებას, რაც დაიწყო 28 ფებრუარს. როგორც ცნობილია, 28 ფებრუარს დაიწყო გადაუდებელი შემთხვევების დაფინანსება საქართველოში. ეხლა მეორე ეტაპზე დაფინანსდება მომსახურების ფართო სპექტრი, გადაუდებელი შემთხვევები მთლიანად, გეგმიური ოპერაციები, საკმაოდ დიდ ფართო სპექტრით ამბულატორიული მომსახურება. ეს ძირითადი, რაც ჯანდაცვის მიმართულებები არის. კონკრეტულად რომ აღვნიშნოთ, თუ მოსახლეობას ალბათ აინტერესებს სახელმწიფო როგორ აფინანსებს ამ პროგრამებს, შემიძლია გითხრათ, რომ გეგმიური ოპერაციების დაფინანსების დროს სახელმწიფო დააფინანსებს 70%, ონკოლოგიური პროცედურების დაფინანსების დროს ოპერაციების დაფინანსება 70% იქნება, მაგრამ ის რაც მოსახლეობისათვის განსაკუთრებით უტკივნეულია, რაც ეხება ჰორმონოთერაპიას, ონკოლოგიური ძვირადღირებული წამლების მკურნალობას, ამ შემთხვევაში სახელმწიფო დააფინანსებს 80%. ქიმიოთერაპიის ჩათვლით. მაგრამ აქ მინდა აღვნიშნო, რომ 18 წლამდე ბავშვებისათვის ონკოლოგიური მომსახურება 100% იქნება დაფინანსებული, აგრეთვე 100% დაფინანსდება 18 წლამდე ბავშვებისათვის კარდიოქირურგიული მომსახურება. ბატონო ნოე, ვინც არ არის ჯერ კიდევ ჩართული სადაზღვეო პროგრამაში, მხოლოდ მცირე ნაწილმა მოახერხა ამ რამდენიმე თვის მანძილზე, რომ გამხდარიყო ამ პროგრამის ნაწილი, ჩართულიყო საყოველთაო დაზღვევაში. ახლა როგორ უნდა გახდნენ მონაწილენი სადაზღვეო პროგრამის? ეს პროცედურა არის და ინფორმაცია ამ პროცედურის შესახებ არის ძალიან მნიშვნელოვანი მოსახლეობისთვის. მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ეს ადამიანი, რომელიც 1 ივლისის მდგომარეობით არ მონაწილეობდა კერძო სადაზღვეო სქემებში, აქ გულისხმება კორპორაციული დაზღვევა, აგრეთვე ადრე არსებული დაზღვევები, თქვა პენსიონერების დაზღვევა, უმწეოთა დაზღვევა და ასე შემდეგ, ავტომატურად ითვლება, რომ დაზღვეულია ამ პროგრამით. ანუ არსად მისვლა, რაიმე დოკუმენტის აღება, რაციაში ჩაწერა საჭირო არ არის. ადამიანის პროცედურა არის შემდეგნაირი. თუ ადამიანს სჭირდება ამბულატორიული მომსახურება, რაც შეეხება თქვა პოლიკლინიკურ მომსახურებას, რასაც ვეძახით ჩვენ, ამ შემთხვევაში მიდის პოლიკლინიკაში ავტომატურად ნებისმიერში, ეს არის ქალაქის ნებისმიერ საქართველოს ნებისმიერ პოლიკლინიკაში არჩევანი თავისუფალია, საქართველოს ნებისმიერ პოლიკლინიკაში მიდის, არჩევანი თავისუფალი აქვს. მისვლით ის უკვე რეგისტრირდება, იქ ერთი პროცედურასაც რო გაივლის, აი უბნის ექიმთან რომ უკვე დარეგისტრირებული არის ამ პოლიკლინიკაში და ამ პოლიკლინიკაში მას შეუძლია მიიღოს სხვადასხვა სახის მომსახურება, როგორც არის თქვა უბნის ექიმის თერაპევტის მომსახურება, ასევე სპეციალისტების მომსახურება, გაიკეთოს ანალიზები, ჩაიწეროს ინსტრუმენტალური კვლევები და ასე შემდეგ. აქაც შემიძლია გითხრათ, რომ აქაც ცვლილება არის სერიოზული. ადრე არ იყო ამ ამბულატორიებში სპეციალისტების მომსახურებას არაფინანსებდა სახელმწიფო, ახლა სახელმწიფო 70% დაფინანსებს სპეციალისტების მომსახურებას, მაგალითად ენდოკრინოლოგის, გინეკოლოგის და ასე
შემდეგ ხოლო ანალიზების დიდი ნაწილი ფინანსირდება 100%-ით, ნაწილი ინსტრუმენტული კვლევების ფინანსირდება 70%-ით. ანუ თუ კი ადამიანს უნდა დაუშვათ გაიაროს დისპანსერიზაცია, ანუ მივიდეს და გაესინჯოს ყველა ექიმს, გაიგოს თავის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მიუხედავთ იმისა, აქვს თუ არა ჩივილები. ამ შემთხვევაში 70%-იან დაფინანსება აქვს თითოეულ სპეციალისტს. თქვენ წეღან თქვით, რომ ვინც არ არის ჩართული რომელიმე სხვადასხვაში, ან არ ყოფილა და თუ არის, თუ მაგალითად ადამიანს აქვს კორპორატიული დაზღვევა და მას აღარ სურს გააგრძელოს კორპორატიული დაზღვევა, გადმოერთოს სახელმწიფო დაზღვევაზე. ამ ეტაპზე ეს ადამიანები ამ საყოველთაო დაზღვევის პროგრამის მეორე ეტაპით ჯერჯერობით ვერ ისარგებლებენ, მაგრამ პირველ ეტაპით რაც შეეხება გადაუდებელ მომსახურებას, ამ მომსახურების მიღება შეეძლებათ, იმიტომ რომ პირველ ეტაპი გულისხმობდა სიცოცხლის საშიშ შემთხვევებს, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ამაზე ვალდებულებას იღებს, რომ მიუხედავად იმისა, ადამიანი დაზღვეული არ თუ არა იმ პროგრამაში, ეს მომსახურება მოხალხეს გაუწიოს. თანდათანობით, აი, ახლა ვერ გეტყვით ვადას, მაგრამ ალბათ მალე შესაძლებლობა ექნება ამ ადამიანებს, რომ გადმოერთონ ამ სისტემაში. ის რომ ამ ეტაპზე არ ხდება გადმორთვა, რეალური მიზეზი რა არის? ის ხომ არა, რომ კერძო სადაზღვეო სექტორს აქვს გარკვეული პროტესტი ამ სახელმწიფო და არა, აქ პროტესტზე საუბარი ისინი დაზარალდებიან შესაძლებლად კიდევ უფრო მესმის შეკითხვა გასაგებია. ჩვენ ამას არ უგზავნებთ, რა თქმა უნდა, კერძო სადაზღვეო კომპანიებს შეუძლიათ გაუწყვიტონ მათ ხელშეკრულება, შეუძლიათ ამ მოქალაქეებმაც გაწყვიტონ, მაგრამ ამ ეტაპზე მიზანშეწონილად ჩაითვალა პროგრამის მართვისათვის ასე უკეთესი იქნება. რა თქმა უნდა, შემდეგ თანდათანობით საქართველოს მთელი მოსახლეობა უკვე ჩაერთვება ამ პროგრამაში. ჩვენ გარკვეულად აქ ბიზნესის ინტერესების გათვალისწინებულია, იმიტომ რომ როგორც თქვენთვის ცნობილია, ბიზნესი ამბობდა, რომ თქვათ ის პროგრამა წამგებიანი იყო, ზოგი მაგალითად ალფა ნაწილობრივ გადმოვიდა ჩვენთან, იმიტომ რომ თვლიდა, რომ წამგებიანი იყო. ეხლა შეიქმნა დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური, რომელიც შეისწავლის რამოდენიმე თვეში სადაზღვეო კომპანიების მდგომარეობას რეალურად და ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილებები. მაგრამ რაიმე როლი ამ სახელმწიფო დაზღვევის განხორციელებაში კერძო სადაზღვეო სექტორს აქვს თუ არა აქვს? თუ ისინი არიან განცალკევებული და არანაირ მონაწილეობას არ იღებენ. ამ სახელმწიფო პროგრამაში მათ თავისი ადგილი რჩებათ. როგორც გითხარით, სახელმწიფო აფინანსებს 70%, რაღაც 30% აფინანსებს შემთხვევებს. რა თქმა უნდა, მათ შეუძლიათ დანარჩენი სერვისი, თქვათ ის 30%, ის 20%. ამ მიმართულებით იმუშაონ და ეს დააფინანსონ. მათ შეუძლიათ ანუ გააკეთონ და უშუალოდ ახალი სადაზღვეო პაკეტები. ახალი სადაზღვეო პროდუქტები და ჩვენ ვიცით რომ ახალ სადაზღვეო პროდუქტებზე უკვე ისინი მუშაობენ. შექმნიან ახალ სადაზღვეო პროდუქტებს. დარწმუნებული ვარ, ეს სადაზღვეო პროდუქტები იქნება გაცილებით იაფი, ვიდრე დღევანდელი სადაზღვეო პროდუქტები, იმიტომ რომ შესაბამისად თუ სახელმწიფო რისკი 70%, 80% თავის თავზე იღებს, ამიტომ ამ შემთხვევაში ბიზნესის ლოგიკა არის, რომ მათ უნდა გააიაფონ. მათთვის რისკი მცირდება. რისკი მცირდება, შესაბამისად უნდა გააიაფონ და ჩემი აზრით შეიძლება რომ უფრო მეტი ადამიანი მოიცვან თავიანთ დაზღვევაში, შეთავაზონ დამატებითი პაკეტები მომსახურების, თქვათ ისეთი მომსახურებები, რომლებსაც არ ითვალისწინებს კონკრეტულად ეს სისტემა, ამიტომ ვფიქრობ, რომ სადაზღვეო კომპანიებს თავისი ადგილი ექნება და აი ბოლო კონტაქტები მათთან გვიდასტურებს იმას, რომ ისინი აღარ ხედავენ ისეთ საფრთხეებს, რომლებზეც ადრე საუბრობდნენ. ბატონო, რაც შეეხება კლინიკების შერჩევას, როდესაც ვსაუბრობთ დაუშვათ იგივე ონკოლოგიის მკურნალობაზე, გეგმიურ ოპერაციებზე თუ გადაუდებელ ოპერაციებზე, რამდენად თავისუფალია პაციენტი არჩევანში? ამ შემთხვევაშიც პაციენტს აქვს აბსოლუტურად თავისუფალი არჩევანი. მას შეუძლია ერჩიოს ის კლინიკა, რომელიც მას უნდა. მაგრამ მაგას ათვალისწინებელი ერთი რამ, რომ ჩვენ პაციენტებს შევთავაზებთ კლინიკების ჩამონათვალს, შევთავაზებთ ფასებს, რა ფასებია კლინიკაში და შემდეგ პაციენტი გააკეთებს არჩევანს. მაგალითად, შეიძლება ზოგიერთმა პაციენტმა, რომელიც ვთქვათ, შედარებით ხელმოკლეა, ერჩიოს ის კლინიკა, სადაც უფრო დაბალი ფასია
და ნუ თქვათ არ არის ისეთი ძალიან მაღალ ტექნოლოგიური ან ტექნოლოგიური მოწყობილობა, ნუ ხარისხიანი, მაგრამ ნუ ის ძალიან ჰაი კლასი რო არის. არის ვიცით ჩვენთან კლინიკები, რომლებიც თავაზობენ განსაკუთრებულ ექსკლუზიურ მომსახურებას, თქვა ცალკე პალატა, ასე შემდეგ. ნუ თუ ადამიანს აქვს შესაძლებლობა რომ აირჩიოს ეს მიმართულება, აირჩიოს იმ მიმართულებას. აქ შესაძლებლობა გულისხმობ დაუშვათ იმ 30%-ის, 30%-ის დაფინანსების, რომელიც მან თავის ჯიბიდან უნდა გადაიხადოს, მაგრამ მე მაგალითად პირობითად შეიძლება ერთ კლინიკაში ოპერაცია ყიდეს 1000 ლარი და მეორე კლინიკამ წარმოადგინოს ფასი იმავე ოპერაციაზე 2000 ლარი. ჩვენ ამაში რა თქმა უნდა აქ თავისუფალია კლინიკა. და ამ შემთხვევაში ეს ფაქტია რომ სახელმწიფოსთვის შეიძლება წამგებიანი იყოს თუ კი პაციენტი ირჩევს 2000 ლარიანს და არა 1000 ლარიანს ასეთ შემთხვევაში. 2000 ლარიანს თუ პაციენტი აირჩევს, ჩვენ არჩადებულია მექანიზმი საშუალო ფასის, ჩვენ საშუალო ფასის 70% და არა კონკრეტული არა კონკრეტული საშუალო ფასის საშუალო საბაზრო ფასიდან გამოვალ და იმის 70% დაუფინანსებ, დანარჩენი უკვე დასაფინანსებელი იქნება პაციენტის. ყველა კლინიკა ჩართული იქნება უკლებლივ თუ როგორ დღევანდელი მონაცემებით კლინიკების აბსოლუტური უმრავლესობა ჩართული არის განაცხადის შემოტანილ, რა თქმა უნდა, მათი ინტერესიც არის რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მიიღონ, ემსახურონ მეტ ადამიანს, მათ ჩვენთან ურთიერთობა მოადვილდებათ. ნუ გადახდის პრობლემაც იციან რომ ჩვენთან არ არის, აი რაც მომსახურება გაწიეს მათ და წარმოგვიდგინეს და დადასტურება მოხდა ანგარიშების ანაზღაურებულია გადაუდებელ მომსახურებაზე, ასევე მოხდება გეგმიურ მომსახურებაზე. ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული მონიტორინგის სამსახური, აი მუშაობთ ისე, როგორც აი კერძო სადაზღვევო კომპანიები თითოეულ თეთრს, აი ესევე თითოეული თეთრის კონტროლი ხდება სამონტაჟეში და ამის შემდეგ ხდება ანაზღაურება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. ნოე ქინქლაძე პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში ირაკლი შოთაძესთან ერთად დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის ხელმძღვანელი ირაკლი შოთაძე უპასუხებს მთავარ კითხვას საღამომშვიდობის. 27 ივნის საგამოძიებო სამსახური აკავებს თბილისის მთავრობის 23 წარმომადგენელს, შემდეგ მათ ანთავისუფლებენ, საღამოს 4-ს ისევ აკავებენ. პირველ რიგში რა მაინტერესებს, ასეთი ოპერაციის დაგეგმვა როგორ ხდება, როგორ მოხდა ამ კონკრეტული ოპერაციის დაგეგმვა, სწორედ ისე, როგორც ის განხორციელდა 27-ში. კითხვაზე გიპასუხებთ, რომ 27 რიცხვში დაკავება მოხდა მხოლოდ 4 პიროვნების ბრალდებული სახით. რაც შეეხება 23 პიროვნებას, არის გადაწყვეტილების მიღება, ვინ და როგორ გეგმავს ასეთ ოპერაციას ამაში. ასეთი ოპერაციის დაგეგმვა ხდება ზოგადად საქმეზე საგამოძიებო პრაქტიკიდან და ტაქტიკიდან გამომდინარე, იმ კონკრეტულ მომენტში, თქვათ, მოწმის დაკითხვა, როგორ უნდა მოხდეს და საქმის საჭიროებისათვის როგორ იქნება უკეთესი. ვინ გეგმავს ამას? ვინ იღებს გადაწყვეტილებას? აი, მაგალითად, ვინ მიიღო გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ 27 ივნის დილით უნდა მომხდარიყო ამ 23 ადამიანის დაკავება, შემდეგ მათი განთავისუფლება. უპირველეს ყოვლისა კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი იმ გარემოებას, რომ ამ პიროვნებების დაკავება არ მოხდარა. მათ ედოთ ხელბორკილების არდებიათ ხელბორკილები, მათი იტყუებიან, როდესაც ამბობენ რომ მე ამის შეფასებას ვერ გავაკეთებ ხალბატონო ეკა, ამის შესახებ პროკურატურაში შესული არის ამ 23-ვე პიროვნების საჩივარი, რომელსაც პროკურატურა სათანადოდ შეისწავლის. მე ერთადერთი შემიძლია გაგიცხადოთ ჩვენ საქმეში რაც ხდება, რომ 27 რიცხვში მოხდა მხოლოდ 4 პიროვნების დაკავება და 25-მდე პიროვნების დაკითხვა მოწმის სახით, რომლებიც დაბარებული, რა თქმა უნდა, დილით ერთდროულად დაბარებულები იქნენ საგამოძიებო ორგანოში. ისინი დაბარებული იყვნენ და როგორ როცა ისინი თავად ყვებიან, არაერთი მათგანის ჩვენება წავიკითხე, რომ ისინი სხვადასხვა ადგილებიდან აიყვანეს. ჩასვეს მანქანებში, ზოგი მათგანი შენობაში საერთოდ არ შეიყვანეს, ატარეს მანქანით, შემდეგ დააბრუნეს ადგილებზე. აღნიშნულ კითხვაზე გიპასუხებთ კიდევ ერთხელ, რომ ისინი მათ ნებისმიერ ადამიანს მათ მიუვიდათ დაბარების შესახებ რაიმე თითოეული ეს ადამიანი დაბარებული იყო საცხოვრებელ სახლთან, როდესაც ისინი გამოვიდნენ სახლიდან, მათი დაბარების ეს უკაცრავად რას ნიშნავს დაბარებული იყვნენ საცხოვრებელ სახლთან? იბარებენ ხოლმე ორგანოში, სადაც ისინი უნდა დაკითხონ. დაბარების სხვადასხვა გზა არსებობს დაბარება უწყებით, ფოსტის საშუალებით, არსებობს უწყებით ჩაბარება ხელზე და დაბარება, არსებობს სიტყვიერად დაბარება, არსებობს სხვადასხვა ტექნიკური საშუალებები. ამ შემთხვევაში მოხდა უშუალო
დავსწავლოთ ჩვენი თანამშრომლების მიერ თითოეული პიროვნებისათვის განმარტება, რომ ჩვენთან მიმდინარეობს საქმე. ანუ უწყება მათ არ მისვლიათ. ამ შემთხვევაში უწყების როლს ასრულებდა სიტყვიერი დაბარება. სიტყვიერი დაბარება რას ნიშნავს? თუ მიაკითხეს იმ ადგილებზე, სადაც ისინი იყვნენ, დაბარება რა შემდგომარეობაა? ეს ჩვეულებრივი პრაქტიკაა. დაბარება გამოიხატება იმაში, რომ ერთი ადამიანი მეორეს უხსნის, რომ საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობა, რომელიც თითეული მოქალაქის ვალდებულება არის, უნდა მიეღო ამ საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობა. შესაბამისად ეს ყველაფერი ეფუძნებოდა ნებაყოფლობის საფუძვლას. ანუ ეს ადამიანები ნებაყოფლობით რა თქმა უნდა. წამოვიდნენ. რა თქმა უნდა. მოყვანასთან არ გქონდა საქმე? იმიტომ რომ მე წავიკითხე არაერთი თქვენი სამსახურის წარმომადგენლის განცხადება, ისინი არ ამბობენ იმას, რომ რამენერად დაიბარეს. ფაქტი იმაში მდგომარეობდა, რომ ეს ადამიანები იყვნენ საცხოვრებელი სახლიდან, ქუჩიდან აყვანილი და მანქანაში ჩასმული. მოგახსენებთ, რომ საგამოძიებო სამსახურმა არაერთხელ უკვე განმარტა აღნიშნული შესახებ. რეალურად ხსენებული პირების დაბარება მოხდა ჩვეულებრივად, როგორც ნებისმიერი მოწმის სახით დაკითხვის დროს ხდება. აქ უჩვეულო არაფერი არ იყო. აქ ერთადერთი რა არ იყო უჩვეულობად მოირაკლი? როგორც წესი მოწმეებს იბარებენ. არაერთხელ მე როგორც ვიცი ეს ადამიანები იყვნენ ადრე დაბარებულნი. არაერთხელ არ ყოფილა ნაწილი. შეიძლება ერთხელ, შეიძლება ზოგი მათგანი იყო, მაგრამ თქვენ ისინი დაგიბარებიათ, მოსულან და მიუციათ ჩვენებები, ხომ ასეა? თუნდაც ნაწილი მათგან იყო მანამდე დაკითხული, მაგრამ ახლა რატომ ასეთი ფორმით, რადგან საპროცესო კოდექსი, როგორც ცნობილია, ცალსახად გრძალავს მიყვანის როგორც იძულების ღონისძიების გამოყენებას, მაშინ როცა პირს წინასწარ არ მისცეს საგამოძიებო ორგანოში ნებაყოფლობით გამოცხადების შესაძლებლობა. ასევე სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 159 მუხლის მესამე ნაწილის თანახმად მოწმის მიყვანა ხორციელდება იმ მიზნით, რომ უზრუნველყოფილი იყოს საგამოძიებო მოქმედებაში მისი მონაწილეობა, თუ იგი უარს ამბობს ნებაყოფლობით გამოცხადებაზე. ხოლო ამ შემთხვევაში თუ იგი უარს ამბობს ნებაყოფლობით გამოცხადებაზე, რა საჭირო ყო ამ ადამიანებისთვის მიკითხვა სხვადასხვა ადგილებში, მანქანებით წამოყვანა, რატომ არ გამოიყენეთ ის წესი, რასაც იყენებენ ხოლმე როგორც წესი? ამ შემთხვევაში გამოყენებული იყო ჩვეულებრივი წესი, არაფერს განსაკუთრებული. შეგიძლიათ სხვა მაგალითი დაასახელოთ, როდესაც ასეთი ფორმით მოწმეები იყვნენ წაყვანილი და ყოფილა შემთხვევები, რომ საცხოვრებელ მისამართზე გამოძიებელი გამოცხადებულა დაუბარებია მოწმე დაკითხვაზე და იმავდროულად მოხდა რა თქმა უნდა ნებაყოფლობით უბისობ. კონკრეტული მაგალითი მითხარით, რომელიმე გარდა აი ამ შემთხვევისა სახელმწიფო მაგალითი მე შემიძლია ბევრი მაგალითი მოგიყვანოთ, მაგრამ ეს არის იცით როგორ არის, ხო ძალიან ბევრი საქმე გვაქვს წარმოებაში და კონკრეტული მაგალითი რა თქმა უნდა შემიძლია მოგვიანებით მოგაწოდოთ, მაგრამ ეს არის ხშირ შემთხვევაში და ეს არის გამოძიების ერთ-ერთი მეთოდიკა. შესაბამისად აქ არანაირი პროცესუალური დარღვევები არ არის, ვინაიდან არ ხდება კონკრეტული პიროვნებებისათვის თავისუფლების აღკვეთა. ანუ და ეს არის ნებაყოფლობის საფუძველს. მაგრამ თუ ეს ადამიანები ამბობენ, რომ ნებაყოფლობით არ მომხდარა და იყო იძულებით აღკვეთა, მესმის ხალბატონო ეკა ამასთან დაკავშირებით ხსენებულმა პიროვნებებმა შეიტანეს საჩივარი პროკურატურაში და პროკურატურა შეისწავლის ამ საკითხებს. გასაგები არა, მე თქვენი პოზიცია მაინტერესებს ამ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ, ამ შემთხვევაში რატომ არ მიუვიდათ მათ წინასწარი შეტყობინება იმასთან დაკავშირებით, რომ და გამოცხადებულიყვნენ საგამოძიებო კონკრეტული მიზეზი რა იყო? კონკრეტულ მიზეზს გეტყვით ახლავე. მოგახსენებთ, რომ ეს 33-ვე 24 პიროვნება ფიგურირებდნენ ამ საქმეში 50 მილიონამდე ლარის გაფლანგვა მითვისებაში. თითოეულ ამ ადამიანს ჰქონდა თავისი როლი დანაშაულში. ზოგი უფრო მაღალი როლის დამნაშავე იყო, ზოგი ნაკლები როლის დამნაშავე ჯერ სასამართლო პროცესი არ ყოფილა. მე გულისხმობ ვინც პასუხისგე არ ვარღვევთ, მე ქალბატონო ეკავ საუბრობ იმ 4 პიროვნებაზე, რომლის ბრალდებული სახით პასუხისგებაში მისცემა განხორციელდა. რაც შეეხება იმ ტაქტიკას თუ რამაც განაპირობა ამ პიროვნებების ერთდროულად დაბარება, გამომდინარეობდა იქიდან, რომ ყველა თითოეული ეს პიროვნება მუშაობს ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, ერთმანეთთან აკავშირებს სამსახურეობრივი კავშირი, მათ შორის ურთიერთდაქვემდებარებული კავშირი, შესაბამისად მათი ცალცალკე რომ მოხდარიყო დაბარება, არსებობდა ვარაუდი, დასაბუთებული ვარაუდი, რომ მათ შორის მოხდებოდა ინფორმაციების გასვლა, კონკრეტულად იმ ინფორმაციის იმტკიცებულებების შესახებ, რომლის წარდგენასაც ჩვენ ვაპირებდით იმ დღეს ხსენებული პიროვნებების და მათ შესაბამისად გაჭირდებოდა საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენა.
მაგრამ როგორც ვიცი, როგორც ისინი აცხადებენ, მათ არ განემარტათ მოწმის სტატუსი, არ განემარტათ შესაბამისი უფლებამოსილებები. ასე იყო? განგიმარტათ თითეულ ამ პიროვნებას განემარტა თავისი მოწმის უფლება-მოვალეობები, რაც თითეულის დაკითხვაზე დაფიქსირებული არის ხელმოწერით მოწმის დაკითხვის ოკში. ეს არის სტანდარტული პროცედურა და არც ერთი მოწმის საგამოძიებო ორგანოში დაკითხვა არ ხორციელდება იმის გარეშე, რომ მას განემარტოს საკუთარი უფლებები და მოვალეობები. მამუკა ახვლედიანი აცხადებს, რომ ის საერთოდ შენობაში არ შეუყვანიათ, ანუ გადაადგილდებოდნენ მანქანი და შემდეგ დააბრუნეს უკან. და არსებობს ოქმი მამუკა ახვლედიანის დაკითხვის 27 მამუკა ახვლედიანის დაკითხვა და დაკავება 27-ში არ მოხდარა, იგი დაბარებული იყო საგამოძიებო ორგანოში, თუმცა არ გამოცხადებულა და დღემდე მისი დაკითხვა არ განხორციელებულა. მაგრამ ის ჩასვეს მანქანაში და ატარეს ეს ადამიანი ყვება ამას. ამის შესახებ ჩემთვის ცნობილი არ არის და საჩივარში ეს ფაქტები როგორც აგიხსენებთ ქალბატონო ეკა. ანუ მამუკა ახვლედიანი იმ დღეს არ დაკითხული ყოფილა, არ დაბარებული, არც თქვენი სამსახურის მანქანაში მჯდარა და არ უვლიათ. და ამაზე შესაბამისი კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ რო გაირკვევს, რომ თითოეულ ამ პიროვნებას საჩივარი შეტანილი აქვს პროკურატურაში და პროკურატურა განიხილავს თითოეულ ამ ეპიზოდს. და კიდევ ერთხელ, მათ ხელბორკილი არ ედოთ, არც ერთს არ ედო ხელბორკილი ხელზე. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მათი დაკავება არ მოხდა. დაკავება მოხდა მხოლოდ 4 პიროვნებების, ეს არის მერის მოადგილე დავით ალავიძე. ეს უკვე საღამოზებს საუბრობთ. დიახ, ეს არის საღამოზე, საღამოს განხორციელდა იმ პიროვნებების დაკავება, რომელთა ორგანიზატორული როლი გამოიკვეთა ამ დანაშაულში. სასამართლოზე რა მოხდა? იქაც საკმაოდ უცნაური კაზუსური სიტუაცია იყო, როდესაც მოსამართლემ ჯერ მიიღო გადაწყვეტილება დაკავებულების განთავისუფლების შესახებ და თუ მე სწორად ვიცი, ამის მიზეზი იყო სწორედ პროცედურული დარღვევები მათი დაკავების პროცესში და შემდეგ ისინი ისევ დააკავეს იმდენად, რამდენადაც მოთხოვნილ იქნა აღმკვეთ წინასწარ აღმკვეთ ღონისძიებად მათი პატიმრობა. რა მოხდა? აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით ერთადერთი რაც მე შემიძლია კი პასუხოთ. არა, მოსამართლემ რატომ გაანთავისუფლა ჯერ ისინი? მაგის შევეცდები პასუხი გაქცეთ დასმულ კითხვაზე. მე pirადად ამ პროცესში არ მონაწილეობდი, იმიტომ რომ ეს ჩემს ვალდებულებებში არ შედის, მონაწილეობდა ბრალდების მხარე პროკურატურა ამ შემთხვევაში. მე სასამართლოს განჩინება, სადაც დასაბუთებული არის კონკრეტულად სასამართლოს ქმედებები არ წამიკითხავს და შესაბამისად ჩემთვის რთული არის ამაზე ამ ეტაპზე განმარტების გაკეთება თქვენთვის. ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ სასამართლომ დააკმაყოფილა ბრალდების მხარის მიერ წარდგენილი შრომგომლობა და თითოეულ ჩვენს მიერ დაკავებულ ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიების სახით შეუფერდა პატიმრობა. ან თქვენ არ იცით რატომ მოხდა პირველ ეტაპზე მათი განთავისუფლება მოსამართლის განჩინებას არ ვიცნობ სამწუხაროდ სასამართლოს იმ გადაწყვეტილებას, რომლითაც თითოეულ ამ პიროვნებას არ დაინტერესდით ამით? იცით რა არის ქალბატონო? საზოგადოებაში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამან. თქვენ ხართ ჩართული საქმეში, მოდიოდით ეთერში. არ დაინტერესდით იმით, რატომ განთავისუფლდნენ ისინი პირველ ეტაპზე? სასამართლოს გადაწყვეტილებების რევიზია ზოგადად საგამოძიებო ორგანოს კომპეტენციაში არ შედის. სასამართლოს გადაწყვეტილებების რევიზიის უფლება, ანუ გადასინჯვის, გადამოწმების და მასზე სხვა გადაწყვეტილების მიღების უფლება აქვს ზემდგომ ინსტანციის სასამართლოს. ამ შემთხვევაში მე რა თქმა უნდა დიდი სურვილი მაქვს და მაინტერესებს რა ხდება ამ განჩინებაში, მაგრამ ამ ეტაპზე არ მქონდა წვდომა ამ განჩინებას. ანუ პასუხი კითხვაზე, რატომ გაანთავისუფლა პირველ ეტაპზე ეს 4 დაკავებული პიროვნება მოსამართლემ არ გაქვთ. სავარაუდოდ მე შემიძლია ვივარაუდო, რომ მოსამართლემ იმიტომ მოახდინა ამ დაკავებულების განთავისუფლება წინა დაკავებიდან, იქიდან გამომდინარე, რომ მან მიაჩნია, რომ არ არსებობდა ალბათ მათი გადაუდებული აუცილებლობიდან დაკავების საფუძველი. და შემდეგ ისევ დააკავეს. დაპატიმრება მოხდა უკვე შემთხვევაში. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იცით როგორ არის პროცესუალურად ქალბატონო, გადაუდებელი აუცილებლობიდან დაკავებას სხვა საფუძვლები აქვს და სხვა мотиваცია უნდა და დაპატიმრებას აღკვეთი ღონისძიების სახით დაპატიმრების შეფარდება სხვა мотиваცია აქვს და სხვა განმარტებები აქვს. ეს თითეული ეს საფუძვლები განსაზღვრული არის იმპერატიულად სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში. რაც შეეხება აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობის მოთხოვნას, რით იყო ეს განპირობებული? მე მესმის რომ თქვენ კონკრეტულ ორგანოს წარმოადგენთ, არ გინდათ გაცდეთ ჩარჩოებს, მაგრამ ისე უბრალოდ ინფორმაციისთვის ძალიან ხშირ შემთხვევაში თანამდებობის პირებისთვის აღკვეთი ღონისძიებად, აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობის შეფარდება
საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლების მხრიდან იწვევს კრიტიკულ დამოკიდებულებას. და ამაზე ხდება საკმაოდ სერიოზული აქცენტის გაკეთება. ამ შემთხვევაში დაპატიმრების, აქვედი ღონისძიების სახით დაპატიმრების გამოყენების მოთხოვნა იქიდან წარმოიშვა, რომ ხსენებულ პირებს ბრალი ედებათ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენაში. საუბარია 50 მილიონ ლარამდე თანხების სახელმწიფო საბიუჯეტო თანხების მითვისება გაფლანგვაზე. თითოეული ხსენებული პიროვნება დღესდღეობითაც მუშაობდნენ საკმაოდ მაღალ თანამდებობებზე. მაგალითისთვის მოგიყვან დავით ალავიძეს, რომელიც იყო მერის მოადგილე, ავალიანი ფონდის დირექტორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თითოეული ჩვენი მოწმე, რომელიც საქმეში ფიგურირებს, არის მერიის ან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს თანამშრომლები. შესაბამისად, არსებობდა დასაბუთებული ვარაუდი, რომ ხსენებული პირები თავის სამსახურეობრივ ზემდგომობას გამოიყენებდნენ მოწმეებზე ზეწოლის განსახორციელებლად. შესაბამისად, ამ ადამიანს ჩვენ მოწმეთა ბაზას მოუსპობდით საშუალებას, რომ ყოფილიყვნენ გულწრფელები გამოძიების წინაშე. ამავდროულად იქიდან გამომდინარე, რომ პიროვნებებს ედებათ ბრალი იმ დანაშაულის ჩადენაში, რომელიც სანქციის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აკვეთა 7-დან 11 წლამდე, არსებობდა დასაბუთებული ვარაუდი, რომ მოსალოდნელი მკაცრი საჯელისაგან თავის არიდების მიზნით ხსენებული პირები მიემალებოდნენ და დაემალებოდნენ გამოძიებას, რაც ხელს შეუძლია საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დადგენას. გასაგებია და კიდევ ერთი თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მზაზა გაბუნიამ განაცხადა დღეს, რომ თბილისის განვითარების ფონდთან ერთად კიდევ 3 ფონდის, ძველი თბილისის რეაბილიტაციის, გუდაურის განვითარებისა და მერიის სარეზერვო ფონდის საკითხები იწვევს ასევე კითხვებს. თუ მიმდინარეობს ამ მიმართულებით გამოძიება და თუ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ დაკავებული პირების რიცხვი შესაძლებელია გაიზარდოს. დასმულ კითხვასთან დაკავშირებით მოგახსენეთ, რომ დღესდღეობით საგამოძიებო სამსახურში მიმდინარეობს გამოძიება გუდაურის განვითარების ფონდზე და ძველი თბილისის რეაბილიტაციისა და განვითარების ფონდთან დაკავშირებით. მე შეგახსენებთ ერთ ეპიზოდს, რა დროსაც თანხების მითვისება მოხდა ძველი თბილისის რეაბილიტაციის ფონდიდან, ეს არის რიყის ცნობილი ეპიზოდი, თუ გახსოვთ, როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან მოხდა 10 მილიონი დოლარის მითვისება. ეს ძველი თბილისის განვითარების და რეაბილიტაციის ფონდს რაც შეეხება. ამავდროულად ჩვენს წარმოებაში იყო შეპს ფილსერვის ჯგუფის საქმე, რომელიც არის ასევე მერის მიერ დაფუძნებული იურიდიული პირი და ამ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა 5 მილიონი ლარის გაფლანგვა მითვისებას და ამ შემთხვევაშიც მინდა ხაზი გაუსვა იმ გარემოებას, რომ ფილსერვის ჯგუფში დასაქმებული პიროვნებებიდან პარტიული აქტივიდან 314 პიროვნება ასევე გაფორმებული იყვნენ თბილისის განვითარების ფონდში და იყვნენ იმ 719 ადამიანთა შორის, რომელზეც გაფორმდა ფიქტიურად სახელფასე ბარათები. გასაგებია, ანუ ამ მიმართულებით გამოძიება გაგრძელდება. რა თქმა უნდა, გამოძიება გაგრძელდება და ნებისმიერი პირის მხრიდან დანაშაულის ჩადენის დადგენის შემთხვევაში, მიუხედავად მისი თანამდებობრივი მდგომარეობისა, გამოძიება და პროკურატურა მოახდენ შესაბამის რეაგირებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ირაკლი შოთაძე პასუხობდა მთავარ კითხვას, რამდენიმე წუთში დისკუსია, რომლის მონაწილეები იქნებიან მამუკა კაციტაძე, დიმიტრი ლორქიფანიძე, გედევან ფოფხაძე. მამუკა კაციტაძე, დიმიტრი ლორქიფანიძე, გედევან ფოფხაძე არიან დისკუსიის მონაწილეები. საღამოშტობის აბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. თქვენ ახლა უსმინეთ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის საგამოძიებო დეპარტამენტის ხელმძღვანელს, რომელმაც ახსნა თავისი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა 27 ივნისს. ასეთ სხვადასხვაობა ამ საქმესთან დაკავშირებით, ბატონო დიმიტრი, თქვენ მინდა პირველ რიგში დაგისვათ კითხვა. თქვენი აზრით ის რაც მოხდა 27 ივნისს, გავახსენებ მაყურებელს, რომ ეს იყო დღე, როდესაც საქართველოში იმყოფებოდა ნატოს ძალიან წარმომადგენლობითი დელეგაცია. მოხდა ადამიანების დაკავება, შემდეგ მათი განთავისუფლება, თუმცა საგამოძიებო სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ეს არ იყო დაკავება, არამედ ისინი ამ ფორმით დაიბარეს მოწმის სახით, ჩვენების მისაცემად. ბატონო დიმიტრი, რა იყო ეს თქვენი აზრით, რაც მოხდა 27-ში? ეს იყო კანონის აღსრულება, როგორც ამას ამტკიცებს საგამოძიებო დეპარტამენტის ხელმძღვანელი? იყო ეს შეცდომა, გადაცდომა, თუ იყო ეს საბოტაჟი? ასეთი განცხადებაც გაკეთდა სახელმწიფო მინისტრის ბუკა პეტრიაშვილის მხრიდან იმავე დღეს. რა იყო ის, რაც მოხდა 27 ივნისს? მე ვფიქრობ, რომ ბუკა პეტრიაშვილმა საბოტაჟთან დაკავშირებით აშკარად იჩქარა. დღეს მე შევეცდები დროებით მოვირგო პროკურორის ასე ვთქვათ როლი. ვინაიდან
ძალიან მნიშვნელოვან სამართალდარღვევას ეხება საქმე. ჩვენ როგორც ჩანს, ჩვენი ყური მიეჩვია უკან მრავალმილიონიან გაფლანგვებზე საუბარს და მითვისებებზე საუბარს და გარდა იმ ფორმალური პროცესუალური მხარისა, რომელსაც თქვენ მთელი წინა, ასე ვთქვათ, ბლოკის განმავლობაში ამახვილებდით ყურადღებას, არსებობს თავად არსებითი მხარი ამ დანაშაულის. დიახ, ამის შესახებ არის საკმარისი ინფორმაცია. სამწუხაროდ ნაკლები აქცენტი კეთდება და ჩვენ ვისმენთ გიგი უგულავადან დაწყებული და ზოგიერთი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლით დამთავრებული, როდესაც აქცენტები კეთდება იმ ფორმალურ გარემოებებზე, იმ საპროცესო დარღვევებზე, რომელსაც შეიძლება პრინციპში ქონოდა ადგილი და რაზეც ალბათ აუცილებლად უნდა იმსჯელოს პროკურატურამ და ახლო მომავალში ჩაგვაბაროს ანგარიში, ხოლო რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ 50 მილიონამდე ლარი იქნა გაფლანგული დამატებით იმ დანაშაულისა, რომელზეც მოგახსენათ ბატონმა ირაკლი შოთაძემ, ის 10 მილიონზე იყო საუბარი კიდევ მანამდე თბილ სერვის ცენტრში დასაქმებულ პირთა მიერ გაფლანგულ თანხებზე, ამაზე რატომღაც არავინ აქცენტებს არ აკეთებს. შევეხებით ბატონო დიმიტრი ამასაც, მაგრამ ამ შემთხვევაში აქცენტი არის სხვა რამეზე. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას. რა თქმა უნდა შევეხებით. დიახ, რაც შეეხება თქვენ შეკითხვას. მე ნამდვილად ვადასტურებ იმ ფაქტს, რომ ძალიან უხერხულია, როდესაც საერთაშორისო ესეთი წარმომადგენლობითი მისია იმყოფება ქვეყანაში და ამ დროს მასობრივი დაკავება ხდება მაღალი თანამდებობის პირებისა, თუმცა დაკავება არ იყო, ეს იყო მათი მოწმის სახით. ფაქტობრივი, ხო, ფაქტობრივი დაკავება მოხდა, თუმცა რა თქმა უნდა, სამართლებრივად დღეს ჩვენ მოვისმინეთ განმარტება ფინანსური პოლიციის დეპარტამენტის უფროსისგან, რომ ეს არ იყო დაკავება, არამედ ეს იყო მოწმეთა დაბარება იმ ტაქტიკისა და სტრატეგიის ფარგლებში, რომელსაც გამოძიება მისდევდა და ჩვენ საზოგადოებამ შეიძლება ვივარაუდოთ, თუ რაში მდგომარეობდა ტაქტიკა და სტრატეგია. ალბათ იმაში, რომ არა ესეთი ერთგვარი ბარბაროსას გეგმა, ანუ ყველას ერთად იზოლაცია იმ პირებისა, რომლებიც მომავალში შეიძლება ფიგურანტები იყვნენ და დღეს არიან დაკითხულნი მოწმის სახით და მომავალში შეიძლება ფიგურანტები იყვნენ კონკრეტული ბრალის გარშემო, რომ არ მომხდარიყო ინფორმაციის გაჟონვა, რომ არ მომხდარიყო ჩვენებების, ასე ვთქვათ, გასწორება ერთმანეთზე, რომ არ მომხდარიყო ისეთი რამ, რაც ხელშეუშლიდა გამოძიებას, მოხდა ყველა მოწმის ერთად მიგვრა, ასე ვთქვათ, საგამოძიებო ორგანოში. 25 ადამიანი იქნა დაკითხული, როგორც დღეს ჩვენ მოვისმინეთ ბატონი ირაკლისგან, ხოლო შემდგომ 12 საათის შემდგომ შუაღამისას მოხდა 4 პირის დაკავება, მათ შორის თუ არ ვწდები 2 პირი მანამდე იყო მოწმის სახით უკვე დაკითხული. ამის შემდეგ ხდება მათ მიმართ აქვეთი ღონისძიების გამოყენება და აქაც უპრეცედენტო რამესთან გვაქვს საქმე, თუმცა მე მინდა სამართლებრივად განმარტო, რომ მოსამართლე მადონა მაისურაძეს წმინდა სამართლებრივი თვალსაზრისით უფლება ჰქონდა განეხორციელებინა ის სამართლებრივი მოქმედებები, რაც მან განახორციელა, ერთის მხრივ მან დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა დაკავების არამართლზომიერებასთან დაკავშირებით, აი იმ პირებთან მიმართებით, რომლებიც მოგახსენეთ, რომ მანამდეც იქნენ მოწმის სახით დაკავებულნი, უბრალოდ მიყვანილნი საგამოძიებო ორგანოში, მან დატოვა ისინი აქვეთი ღონისძიების, უბრალოდ მან გაათავისუფლა ისინი უკანონო დაკავებიდან, მაგრამ ჩვენ აქ უნდა გავამიჯნოთ ორი საპროცესო მოქმედება, დაკავება და პირის მიმართ სისხლის სამართლის საპროცესო იძულების ღონისძიების სახის აქვეთი ღონისძიების გამოყენება. მან გაათავისუფლა, მაგრამ მანვე აქვეთი ღონისძიების გამოყენების მომენტში იხელმძღვანელა შუამდგომლობა. თქვენ ფიქრობთ, რომ 27 ივნის მოხდა უბრალოდ კანონის ახსრულება? ასეა? მე არ მინდა წინასწარ ეჭვი შევიტანო საგამოძიებო ორგანოების მოქმედების არამართლზომიერებაში, თუმცა ვთვლი, რომ ამ 25 პირის დილის საათებში აი იმ ფორმით, როგორც ბატონმა ირაკლიმ ბრძანა, რომ ჩვენ ისინი დავიბარეთო სახლთან, ხო, თუ არ მომესმა? დიახ. სახლთან დავიბარეთ. მიაკითხეს სახლთან, მაგრამ ეს ნამდვილად მოითხოვს განმარტებას და კონკრეტებას, თუ რას ნიშნავს დაიბარეს ეს სახლთან, როდესაც არსებობს, თქვათ, მოწმის დაბარების კონკრეტული ფორმები, საპროცესო კოდექსით გათვალისწინებული, საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებული, რაზეც სხვათა შორის სრულიად ლეგიტიმურად სვავს შეკითხვებს სახალხო დამცველის აპარატიც და მე იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოს პროკურატურა, რომელიც ახორციელებს ასე ვთქვათ, ზედამხედველობას გამოძიების კანონიერებაზე, ვალდებულად ჩათვლის თავს და ახლო მომავალში გააკეთებს განცხადებებს სწორედ ამ მოწმეების შეჩერების, დაკავების თუ საგამოძიებო ორგანოში მიყვანის იმ ფორმებზე, რა ფორმებიც იქნა გამოყენებული. გასაგებია, ბატონო მომკა, თქვენთან გადმოვალ იგივე შეკითხვით, თქვენი აზრით რა მოხდა 27 ივნის? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ეკა, მივესალმებით ტელემაყურებელს. კეთილი იყოს ჩემი ფეხი მე-9 არხზე ამ წელიწადნახევრის განმავლობაში პირველად მიხდება თქვენს ეთერში გამოსვლა. სხვა შორის ბატონმა დიმიტრიმ ახლა რო გამოდიოდა საკმაოდ მოხერხებულად, როგორც ოპოზიციური პარტიის ლიდერმა, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად გვერდი აუხვია
შეფასებას მომხდარისას და მან ძალიან კარგი არგუმენტი ასე ვთქვათ მოიშველია რომ დროებით მოირგო პროკურორის მანტია, რაშიდაც ალბათ მართალი იყო, მაგრამ მე არ მინდა მოვირგო ახლა პროკურორის მანტია, მე აქ მოვედი ისე როგორც მოვედი, ანუ კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაციის წარმომადგენელი და გეტყვით ჩემს მოსაზრებას, რაც მოხდა. ჩემი აზრით მოხდა ის რომ ცუდად გააზრებულ, ცუდად დაგეგმილ და ცუდად განხორციელებულ ოპერაციასთან მქონდა საქმე. ეკა ახლა თქვენ რო ესაუბრებოდით ბატონ ირაკლის შოთაძე თუ არ ვცდები ხო? მართალი გითხრათ რომ არ ყოფილიყავით ესე ზომიერად ლმობიერი, ნამდვილად თანაგრძნობით აღვივსე ამ პიროვნების მიმართ, რომ აშკარად ისეთ რაღაცები თქვა, რომ მე მგონი ძალიან შორს იყო ეს ყველაფერი სიმართლესთან, რომ არც ახვლედიანი ჩაუსვავთ მანქანაში, რომ თურმე დაბარება ნიშნავს სადარბაზოსთან დადარაჯებას, რომ თურმე ის ხალხი, ვინც წაიყვანეს უკან და მეორე დღეს რო უკან გამოუშვეს, ეს ჩვეულებრივად არაფერი არ იყო, რომ თითქოს ერთმა მინისტრმა, რომელმაც საბოტაჟი უწოდა და მეორე მინისტრმა რომელმაც თქვა რომ ამ გზას ჩვენ ნაციონალური მოძრაობის გზისკენ მივყავა რომ თითქოს ეს ყველაფერი არ თქმულა. ამას ჯობია ალბათ რო ითქვას რომ ეს იყო ცუდად თავის დროზე თუ ნაჩქარევად თუ რაღაც ნაუცბადებად გაკეთებული თუ დაგეგმილი ოპერაცია, რომელმაც მთელი რიგი უარყოფითი ასე ვთქვათ გამოძახილები პოვა დაუყოვნებლივ ისეთი შტაბ-ბიჭდილება დამრჩა თავიდან რომ ვინც ეს ოპერაცია დაგეგმა და განხორციელება დაიწყო საერთოდ არ იცოდა რასმუსენი და ნატოს ქვეყნების ელჩები თბილისში რო იყვნენ და მერე გაიგეს და ასე ვთქვათ უკან დაატრიალეს სიტუაცია ერთ სიტყვით ეს ყველაფერი ნამდვილად ვერ მატებს სახელსა და ღირსებას ახალ ხელისუფლებას იმიტომ რომ მე ნამდვილად არ მინდა ახალი ხელისუფლება ძველი ხელისუფლების მსგავსი იყოს თუნდაც პროცედურულ გადაცდომებში რაც შეეხება საკითხის მეორე მხარეს რაზედაც ბატონი დიმიტრი საუბრობდა რომ აქ არის ლაპარაკი სერიოზულ დანაშაულზე 50 მილიონზე შეიძლება 150 მილიონზეც არის საუბარი შეიძლება მეტზეც იყოს მე არაფერი გამიკვირდება ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მაგრამ ეს მეორე მხარეა ეს არის ყველაფერი ძიების მხარე მე ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს სწორედ იმაზე რაც თქვენ მკითხეთ ანუ დაკავებათა პროცედურულ ნაწილზე და ერთი დეტალიც კიდევ რომელიც რაღაცნაირად გულში ხინჯად ჩამრჩა ბატონი შოთაძის მიერ ნაბრძანები როდესაც თქვენ მკითხეთ რომ რა აუცილებელი იყო აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაო მან ბრძანა რომ ისინი დღესაც ხელმძღვანელ თანამდებობებზე არიან მათ შეიძლება წლომა ჰქონდეთ მოწმეებთან მან შეიძლება ეს ყველაფერი ცუდად გამოიყენონ არის მადამი წაყენებული საკმაოდ მძიმე მუხლი და ისინი შეიძლება დაუშვათ ნუ გავიდნენ ქვეყნიდან ან მოკლედ თავი არიდონ პასუხისმგებლობასო მათი უფროსი ბატონი უგულავა დღეს არის გარეთ და არავის მისთვის არ შეუფარდებია აღკვეთი ღონისძიება. ზუსტად მაგ არგუმენტებით იმას რომ შეუძლია ეგეთი უნდა. ამიტომ მე იმას კი არ მომფეხლა სასწრაფოდ გაიქეცეთ უგულავა და აკავეთ მეთქი. ლაპარაკია იმაზე, როდესაც საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენელს მოყავს ერთი არგუმენტი, ერთი პიროვნების მეორის, მესამის და მეოთხის მიმართ, არ უნდა დაავიწყდეს მეხუთე, რომელიც ამ არგუმენტებს კიდევ უფრო აძლიერებს. ესეც ნათელ ყოფს იმას, რომ სიტუაცია მთლად ჯანსაღად ვერ არის, მათი მდგომარეობა მთლად ჯანსაღად ვერ არის. რეპლიკა მომეცით. არ ვუსურვებდი. ძალიან მოკლე რეპლიკა და ბატონ გედევანს უნდა მივცეთ თავისი აზრის გამოთქმის საშუალება. ბატონო დიმიტრი, ძალიან მოკლედ რისით გმაქვს? პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ როდესაც პროკურორის მანტიაზე იყო საუბარი, ამ შემთხვევაში საგამოძიებო მოქმედებების კანონიერებაზე ზედამხედველობის თემა იყო მოშველებული ჩემს მიერ და არა ის თავდამსხმელი პროკურორი, რომელიც ასოცირდება ზოგადად. მე კარგად შევაფასე დიმიტრი ეს ყველაფერი, ცუდად არა. მე მინდა ამ შემთხვევაში როგორც იურისტმა განგიმარტო შენ. როგორც იურისტი. როდესაც არსებობს მაღალი ინტერესი, საგამოძიებო ინტერესი იმასთან დაკავშირებით, რომ არ მოხდეს ინფორმაციის გაჟონვა. ან მეტიც, როდესაც არსებობს დანაშაულში მონაწილე ან ეჭვმიტანილი ზოგადად ის პირები, რომლებიც ჯერ იკითხებიან მოწმის სახით და მათ მიერ მოწმის სახით მიცემულ ჩვენებას გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება მომავალში საქმეზე ობიექტური ჭეშმარიტების დასადგენად. აი ამ შემთხვევაში არსებობს ლეგიტიმური ინტერესიდან გამომდინარე, სწორედ ასეთი მანევრის განხორციელების შესაძლებლობა, როცა 25 ადამიანი ერთად მიყავთ საგამოძიებო ორგანოში, ერთად კითხავენ მათ, ვინაიდან შემდგომში თუ კი რომელიმე მათგანი იქნება ფიგურანტი კონკრეტულ დანაშაულში, მის მიერ მიცემული ჩვენება ამ შემთხვევაში გამოყენებული იქნება მისსავე წინააღმდეგ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომელიც შეიძლება თქვენ უბრალოდ შეიძლება თუ შეიძლება ბატონი გედევანი ქუთაისშია ეხლა და გველოდება რომ მივცეთ თავისი პოზიციის გამოთქმის საშუალება ბატონო გედევანი ამ შემთხვევაში თქვენ წარმოადგენთ ხელისუფლებას ამიტომ მინდა სხვა ფორმით დაგისვათ ეს კითხვა შესაძლებელია საუბარი გქონდეს ძალიან სერიოზულ დანაშაულზე
და ძალიან სერიოზული ოდენობის თანხების გაფლანგვაზე. მაგრამ ხდება ისე, ბატონმა დიმიტრიმ აღნიშნა ეს გადაცემის დასაწყისში, რომ აქცენტი კეთდება ფორმებზე ამ ადამიანების დაკავება, გაშვება, დაკავების, იმიტომ რომ მართლაც არ არის ეს ჩემ როგორც ჟურნალისტის პოზიცია, ეს არის უბრალოდ შტაბ-ეჭდება, რომელიც დარჩა ყველას, ვინც კი საქმეში არის ჩახედული. რბილად რომ თქვა, ძალიან უცნაურად მოხდა ეს ყველაფერი და მოხდა იმ დღეს, რომელ დღესაც მაინც და მაინც საქართველოში ნატო-საქართველოს სხდომა მიმდინარეობდა. თქვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელმა შეგიძლიათ თქვათ რა ხდება, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან სერიოზული დანაშაულის ნაცვლად ახლა მოსახლეობას მართლაც აქცენტი გადატანილი ჰქონდეს სულ სხვა რამეზე. ანუ პიარი ხდება ძალიან უცნაურად. პიარი საერთოდ თავისებური ხელოვნება და არა, ამ შემთხვევაში მიზეზი არ არის გამოყენება არ გამოყენების ცოდნაში, ბატონო გედევან. ამ შემთხვევაში მიზეზი სულ სხვა რამეშია. შემთხვევას არ გულისხმობ. შემთხვევას არ გულისხმობ. მე მაინც ვამბობ, რომ პიარს აქვს თავისებურებები, როგორც გარკვეულ ხელოვნებას. მას შეუძლია იდეალური შემთხვევაც წარმოაჩინოს ისეთ ნაკლულ როგორცაც უნდა, მაგრამ მე მინდა ხაზს გავუსრო, მე წარმოადგენ ამ შემთხვევაში ხელისუფლებას, მართალია, მაგრამ წარმოადგენ ხელისუფლების ადამიანის უფლებების პოლიტიკის. დიახ, სწორედ ამიტომ ხართ ჩვენი სტუმარი სწორედ დღეს. ხო. ჩვენ ხელისუფლებას ამ მიმართულებითაც აინტერესებს აქცენტების დასმა და მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ის აქცენტები, რომელიც დაისვა, ეს საჭიროა და აუცილებელია, იმიტომ რომ თუნდაც ჩვენ გვქონდეს საქმე ძალიან დიდ დანაშაულთან და ძალიან არ ვიცი ძიმე ხასიათის დამნაშავეებთან, რომლებიც მათ დიდი ზიანი მიაყენეს საზოგადოებას და ქვეყანას, მათ მიმართაც საპროცესო კანონმდებლობა უნდა იყოს ზედმიწევნით სწორად დაცული და ჩვენ აი ეს ნორმები უნდა დავნერგოთ ამ მიმართულებით პოლიტიკის, თუმცა მე მაინც ვეთანხმები დიმიტრი ლორთქიფანიძეს იმაში, რომ აქცენტები მაინც მოხერხდა და იმ სერიოზული საზოგადოების საფრთხის მატარებელი დანაშაულიდან გადაიტანეს პროცესუალურად. ვინ მოახერხა ეს, ბატონო გედევან? იმან ხომ არა, ვინც დილით განახორციელა სწორედ ამ ფორმით ეს ოპერაცია? არა, მოდით რა ხალხო, მე არ მინდა ახლა აქ ვეძებო კონკრეტული დანაშაულები რაღაცის. ჩვენ სამწუხაროდ კავშირი გაწყდა, იმედია რომ აღდგება, გასწორდა მოგონი. დიახ, გისმენთ ბატონო გედევან. გისმენთ, შეგიძლიათ ისაუბროთ. მე მაინც მგონია, რომ დიმიტრი ლორთქიფანიძის ანალიზი და შემოთავაზებული შეფასებები პროცესუალური თვალსაზრისით არის სწორი. როგორც იურისტი, ასე მივიჩნევ, რომ იყოს მისი მხრიდან სწორი შეფასებები, ამიტომ არ გავიმეორებ ამას. იმიტომ რომ ისევ პრობლემაა ქუთაისთან კავშირთან. დიახ, შეგიძლიათ გააგრძელოთ. ხო. ნუ ასე ხშირად შემოწმეთ გასაგებია. მე არ გაწყვეტინებთ მიზეზია ჩემთვის სრულიად გაუგებარი. გააგრძელეთ. მესმის არა თქო. ხო, უბრალოდ აზრის დალაგება ძნელია ასეთ ვითარებაში, მაგრამ შევეცდები მაინც აგიხსნათ, რომ იყო ორ ფაქტორზე აქცენტი, რასაც მე ვეთანხმებით და ვიშველებ დიმიტრის მიერ შემოთავაზებულ ანალიზს, რომ ერთი არის გამოძიების საჭიროება და როდესაც არის ჯგუფური დანაშაული, მე არ ვუსწრებ მოვლენებს, მე უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ ძიება ვარაუდობს, რომ ადგილი აქვს ჯგუფურ დანაშაულს, როდესაც წინასწარ შეთანხმებით ჩადიან გარკვეულ დანაშაულს და უნდა ასეთ დანაშაულში მათი მხილება. მოქმედებს შესაბამისად გამოძიების ინტერესებიდან და სტრატეგიას ალაგებს აი ამ ინტერესებიდან გამომდინარე. მეორე მოსამართლეს მოქმედება. იქაც პროცესუალური ალბათობა იმისა, რომ წინასწარი დაკავება და აკვეთი ღონისძიების სახით დაკავების გამოყენება და დაკავება იმისათვის ადამიანს ბრალი წაუყენონ და სასამართლოს წინაშე წარადგინონ, ეს არის სხვადასხვა პროცესუალური ღონისძიებები და შეიძლება და სხვადასხვანაირად ქონოდა მოსამართლეს ამისადმი მიდგომა. ეს ისე იყო წარმოჩენილი თითქოს მართლა რაღაცა სერიოზულ ადამიანის უფლებების დარღვევასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ვეთანხმებით თქვენ აქცენტებს და სწორია, საჭიროა, რომ ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ყველაფერი გავატაროთ დიდ ლუპაში და შევეცადოთ, რომ თუ ადგილი აქვს სამართალდამცავების მხრიდან რაიმე კუთხით გადაცდომებს, ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც პასუხი მოვთხოვოთ, პრევენციულადაც ამაზე ვისაუბროთ, რომ ამან არ მიიღოს არანაირად სისტემური ხასიათი, თუმცა
ხელისუფლება დგავს ნაბიჯს კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით, აკეთებს იმას, რაც საზოგადოებრივ ინტერესს მნიშვნელოვნად წარმოადგენს, უპირისპირდება დანაშაულს, რომელიც სავარაუდოდ რეკლამა უნდა გამოვაცხადოთ. დიახ, ბატონო გედევან. კარგით, რეკლამის დროა გადაცემაში რამდენიმე წუთში რეკლამისა და საინფორმაციო გადაცემის ანონსის შემდეგ ჩვენ დავბრუნდებით ეთერში და იმედია რომ ქუთაისთან კავშირიც იქნება გამოსწორებული.